ნაციონალური მოძრაობის მერობის კანდიდატმა ბრიფინგი გამართა გრიგოლ ვაშაძემ დარღვევებზე ისაუბრა და კონკრეტული მაგალითებიც დაასახელა. მან 2017 წლის თვითმმართველობის არჩევნებს კრიმინალების მიერ ერთობლივად ჩატარებული სპეცოპერაცია უწოდა. უპირველეს ყოვლისა ქუთაის 51 საარჩევნო უბანზე დაფიქსირებული იქნა მომხმარებლები, რომელიც არ იყვნენ რეგისტრირებული მითითებულ საარჩევნო უბნებზე. Та მეორე მნიშვნელოვანი ძალიან მნიშვნელოვანი გადასატანი ყუთების სიაში ყოფმა ამორჩევლებმა ხმა მისცეს როგორც თავის საცხოვრებელ მისამართზე ასევე უბნებზე კერძოდ 72-ე და 73-ე უბანზე მისამართებიც ამ ამორჩევლების მითითებული არის ეს მხოლოდ ერთადერთი რამის ასე ვთქვათ სამედიცინო დიაგნოზი არის რომ ძალიან გაუჭირდა ხელისუფლებას ამ არჩევნებში იძულებულია გადავიდეს გაყალბების